რატომ ვიყენებთ ნაკელს და არსებობს თუ არა უკეთესი ალტერნატივა? ნაკელი წარმოადგენს ორგანულ სასუქს, რომელიც შეიცავს სხვადასხვა ორგანულ ნივთიერებას, მათ შორის მიკრო და მაკროელემენტებს ორგანულ ფორმაში. იმის გარდა, რომ ორგანული სასუქები გვეხმარება მცენარის გამოკვებაში, ამავდროულად ისინი აღადგენენ ნიადაგის ნაყოფიერებას, ბაქტერიულ მიკროფლორას და ნიადაგის ფიზიკურ სტრუქტურას, რომლებიც დაზიანებულია მინერალური სასუქების გამოყენებით. დიახ, ორგანული სასუქების გარეშე საგრძნობლად მცირდება მინერალური სასუქების ეფექტურობა. ხოლო ინტენსიურ ბაღებსა და სათბურებში ორგანული სასუქის გამოყენება აუცილებელია, რადგან მანდ ნიადაგი განსაკუთრებულად იტვირთება. თუმცა ნაკელს აქვს თავისი უარყოფითი თვისებებიც. მათ გარდა აქვთ სარეველების თესლები, წერების კვერცხები და დაავადებების სპორები. და ამ ყველა დადებით თვისებასთან ერთად ახალ საზრუნავს გვიჩენენ. კი, მაგრამ რისი გაკეთება შეგვიძლია? გვაქვს უკეთესი ალტერნატივა? სწორედ ამ პრობლემის გადასაჭრელად კომპანია Rovensa Next-მა შექმნა პრეპარატი Fertireg Extra. ამ პროდუქტის დასამზადებლად კომპანია მოიპოვებს ლეონარდიტს, შემდეგ ლაბორატორიული კვლევების შედეგად იღებენ მხოლოდ საუკეთესო ნედლეულს, რის შედეგადაც ამზადებენ უკვე ექსტრაქტს და იღებენ ორგანულ ნივთიერებებს. ამ ორგანულ ნივთიერებებში შედიან ჰუმინური და ფულვომჟავები, ორგანული აზოტი, ორგანული კალიუმი, მაგრამ Rovensa Next-ს აქვს ერთი საიდუმლო, რომელსაც სხვა კომპანიები არ იყენებენ. Rovensa Next-ი Fertireg Extra-ში იყენებს ერთ მეთოდს, რის გამოც პრეპარატი უფრო გამორჩეულია სხვა ბაზარზე არსებული ანალოგებისგან. და ეს არის მცენარეული ამინომჟავები. მცენარეული ამინომჟავები Fertireg Extra-ში აუმჯობესებენ ამ ორგანული ნივთიერების აქტიურობას, ეხმარებიან მცენარეს უფრო აქტიურად აითვისოს ნივთიერებები და ხდიან მას უფრო მედეგ სხვადასხვა სტრესის მიმართ. თუ გსურთ Fertireg Extra შეძენა, შეგიძლიათ იკითხოთ თქვენ ლოკალურ მცენარეთა დაცვის მაღაზიებში. გამოიწერეთ ჩვენი არხი და მოიწონოთ ვიდეო, რათა შეიტყოთ მეტი. გადააფასეთ სხვანაირი დღე აგროფორსთან ერთად.